trembling in the gloom. Уши на бармасе не взлетел до лучшего утром. Я собер как эксцелио мечтан в аппарат скалз. Молодцы добрым девицам упали каждый снос. Kad mocūra uz kvos Nu, tā uģēra uz kvos Ramē ar mavas ჩვენ მიყვებებით სოფელ დიჩში, სადაც გადის ეგრეთ წოდებული ოკუპაციის საზღვარი, სადაც თავისუფალი ზონის წერმა დააწერა პატრიოტული სიტყვები. ოკუპანტებს უნდა შევახსენოთ, რომ ეს არის საქართველოს ტერიტორია და ეს არის ძირძველი ქართული მიწა, ეს არის სამაჩაბლო. და მე მათ ენაზე, მათ გასაგებ ენაზე მივაწერე ეს სამაჩაბლოა. და ყველა ქართველმა და მათ შორის ჩვენმა მეზობელმა უნდა კარგად იცოდეს, რომ ჩვენ არაფერს არ უთმობთ არავის. ჩვენ ჩვენს ტერიტორიებს აუცილებლად დავიბრუნებთ. მე გადმოცურავ ზღვას. ნუ დაუჯერებ ზღვას. რომ მე არ მოვალ. მე შენთან მოვალ. Deine Liebe ist so schön, Besides, I'm all alone. Besides, I'm all alone.